მოგცათ მეგობრებო. ქართული სამხედრო ავიაციის დღეს. ულოცავ ამ დღეს ყველას, ვინც საქართველოს საჰაერო სივრცის სადარაჯოზე დგას, თითოეულ სამხედრო მფრინავს, მთელ საჰაერო ძალებს. მინდა მადლობა გადაგიხადოთ ყველა საქართველოს ერთგული და უანგარო სამსახურისთვის. თქვენი სახით დღეს ჩვენს ქვეყანას ყავს პროფესიონალი, მაღალ დონეზე მომზადებული კადრები, რომლებიც სულ უფრო უახლოვდებიან საერთაშორისო სტანდარტებს. ქართულ სამხედრო ავიაციას 26-წლიანი გამოცდილება აქვს, თუმცა მისი ისტორია 100 წელს ითვლის და 1918 წლიდან, საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის პერიოდიდან იწყება, როდესაც პირველი ქართული სამხედრო საავიაციო დანაყოფი შეიქმნა. საამაყვარო ჩვენმა სამხედრო ფრინავებმა ამ ხნის განმავლობაში არაერთხელ გამოიჩინეს თავი საქართველოს დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტის დაცვის საქმეში. მოგეხსენებათ, საქართველოს საჰაერო სივრცე ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია და მისი დაცვა ქვეყნის ღირსების საქმეა. ამ საქმეში ფასდაუდებელ დახმარებას გვიწევენ ჩვენი მოკავშირე და პარტნიორი ქვეყნები. ამავე დროს საჰაერო თავდაცვის შესაძლებლობების გამუჯობესების ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ერთ-ერთ ინიციატივას წარმოადგენს სწორედ ჩვენი საჰაერო თავდაცვის შესაძლებლობების გამუჯობესება. შესაბამისად, ჩვენ დავამყარეთ სტრატეგიული ურთიერთობები ჩვენს პარტნიორ ქვეყნებთან, ვისთანაც ერთად ვავითარებთ ამ ძალიან მნიშვნელოვან კომპეტენციას. სწორედ ეს განაპირობებს ჩვენ სტრატეგიულ ურთიერთობას საფრანგეთთან, რომელიც ძალიან დიდი ხმარებას გვიწევს ამ საქმეში. ამჟამად უკვე საქართველოშია და საჰაერო თავდაცვის სისტემები, რადიოლოკაციური სადგურები, რომელთა ჩამოტანა ფრანგულ კომპანიებთან გაფორმებული კონტრაქტის საფუძველზე მოხდა. ამიერიდან საქართველოს საჰაერო სივრცე კიდევ უფრო დაცული და ეფექტიანად კონტროლირებადი იქნება. საჰაერო თავდაცვის საშუალებების გარდა ასევე ვამუჯობესებთ ქართული სამხედრო ავიაციის საჰაერო სატრანსპორტო და ლოჯისტიკურ შესაძლებლობებს ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორის, ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერითა და დახმარებით. მიმდინარეობს აგრეთვე შოუმფრენების პარკის განახლება, მათი რემონტი და მოდერნიზება, რაც ხელშეუწყობს თვისობრივად ახალი დასალური სტანდარტების ქვედანაყოფის ფორმირებას. ეს შექმნის მყარ ბაზას მოძველებული ტექნიკის თანამედროვე საფრენი აპარატებით ეტაპობრივი ჩანაცვლებისთვის. შედეგად, საქართველოს ეყოლება მნიშვნელოვნად მაღალი შესაძლებლობების მქონე შოუმფრენები, რომლებიც ეფექტიანად შეასრულებენ არა მარტო თავდაცვის სამინისტროს დავალებებს, არამედ საჭიროების შემთხვევაში ჩაერთვებიან ქვეყნის მასშტაბით სამაშველო და ხანძარსაწინააღმდეგო ოპერაციებშიც. ჩვენი მთავარი მიზანია თანამედროვე სტანდარტების მქონე და თავდაცვის უნარიანი შეერაღებული ძალების განვითარება, რომელიც იქნება სულ თანხვედრაში ნატო სტანდარტებთან. და ჩვენ ამისთვის ძალისხმევას არ დავიშურებთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს, გისურვებთ ღირსეულად იდგეთ ქვეყნის სამსახურში და თქვენი წვლილი შეიტანოთ საქართველოს მშვიდობიანი და დემოკრატიული განვითარების პროცესში. გისურვებთ მშვიდობიან ცას და წარმატებას. ღმერთი იყოს საქართველოს მფარველი.